Chernovetskis fondis tanamshromrebi, sachukrebi datvirturi amjerat Tel-Avivshi miemgzavrebian. Chavarashvilebis ojakhshi sami mtsiretslovani bavshi moutmenilad elis fondis mankanis gamochenas. Am sakhshi didi ubedureba drialebda. Shimshili sitsive da mzimiavad mqopoba bavshebs sikvdiltan eakhlovebda. Ketili adamianebis dakhmarebit ki dres es angelozebis sruliat jangmtrebi arian da mzad arian sachukrebis misaghebat. Mat sakhshi akhla ukve gazi agar gazhonavs da bavshebis sitsotskhve saptkhe agar daemukrebs. Tumsa ყველაზე მეტად პატარებს გამათბობელი გაუხარდათ. ახლა უკვე აღარ ეშინიათ სამთრის დადგომის. გულისხმიერი ადამიანების დახმარებით ჯავარაშვილების ოჯახი ავეჯით და საყოფაცხოვრებო ტექნიკით გაიფსო. Თუმცა ეს ყველაფერი როდია. Კიდევ უამრავი საჩუქარი ელოდებათ ამ პატარებს. Ბავშვები შიმშილისგან გონებას კარგავდნენ, ხმელი პურიც კი სანატრებელი ჰქონდათ, ხორციან საჭმელზე კი მხოლოდ ოცნებობდნენ. Ახლა კი იმდენი საჭმელი აქვთ, თვალებს არ უჯერებენ პატარები. მე არასდროს არ მქონი ამდენი საჭმელი. ბავშვები საუხდენელი ოცნება აუზი იყო. კეთილი ადამიანების დახმარებით კი ეს ოცნება აუხდათ და დღეიდან ბევრს იჭკუმპალავებენ ამ ლამაზ აუზში. Юре, чечина. Амбеса чукария. ძველი და დახეული ზოგჯერ კი ნაგავსაყრელიდან აღებული ტანსაცმელი ეცვათ ამ ანგელოზებს. ეს უკვე წარსულს ჩაბარდა. დღეიდან ბავშვებს ლამაზი და ახალი ტანსაცმელი ეცმევათ. შეხედეთ მათ ბედნიერ სახეებს. ძალიან დიდი მოხალული ვარ, რომ დაგვეხმარეთ. ამ დერამეს არც ველოდით, სერიოზულად გადააჭარბა მოლოდინმა და მადლობას უხსი ყველა იმას, ვინც ჩვენ დაგვეხმარა. ეს ბავშვები მშიურები აღარ დაიძინებენ, ხვალკი თბილ და რბილ საწონებში გაიხვიძებენ. ასევე ძველი ტანსაცმელი აღარ ეცმებათ. ზამთარში კი სიცივისგან აღარ გაიყინებიან. ეს ყველაფერი კი სწორედ თქვენი დამსახურებაა, კეთილო ადამიანებო. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.